Susis mashtaburi spetsoperatsia saaptiako narkomaniis tsinaagdeg imis ziebarats matchoris formulas araertkhel gaushukebia liluashvilis uzqeba makhla daiqo psikhotropuli nivtierebebi rom ureseptot iqideba amis gamovlenas susma mashtaburi spetsoperatsiit gadaqvita randomime khalakshi erdrovlat 27 aptiakshi shevitnen gamokitkhulia 34 piri dakavebuli aravina diazepang minda 5 sali 5 abi ki Psihotropuli medicamentebit vajroba Tbilisi, Batumi, Kakhetsa da Imeretshi ucontrolot xteba. Sakhmelnipo usaptqvebis samsakhuris mier chadarebuli saaptiako reidebit shemotsmebuli 27 aptiakidan 24 specialuri nebartva psihotropuli nivtierebis gaqidvistvis ar khonda. Tumtsa qola madgani sagamudzieba uzqebis informatsiit svadasva dasakhelebis pirvali jgupis psihotropul medikamentebs ekhimebis danishnulebisa da retseptis garashe qidnen. Aritkhodnen piradobis damadastorebul dokumentebs da argasebnen salaru aparatis chekebs. Mosamartlis განჩინების ფარგლებში 34 პირისაგან ჯამში 96-ჯერ განხორციელდა საკონტროლო შესყიდვა. Რა დროსაც ყოველგვარი რეცეპტისა და პიროვნების დამდგენი მაიდენტიფიცირებელი მონაცემების გარეშე ფარმაცევტებმა უკანონოდ გაასახეს ფსიქოტროპული მედიკამენტები. Გამოძიების მტკიცებით აფთიაქებში მოწყობილი იყო სპეციალური სამალავები, სადაც ფარმაცევტები უკანონოდ გასაყიდ ფსიქოტროპულ მედიკამენტებს მალავდნენ. Რეგულირების სააგენტოს ინფორმაციით, წლის განმავლობაში 26000 აბი უკანონოდ გასაყიდად გამზადებული ფსიქოტროპული მედიკამენტი ამოიღეს. Საერთო ჯამში ამოღებულ და კონფისკაცირებულ იქნა 26000-ზე მეტი უკანონო ფარმაცევტული პროდუქტი. Zogier შემთხვევაში საავთიაქო შიდა სივრცეში აღნიშნული პროდუქტები სამალავებიდან იქნა ამოღებული. Სუსის ანტიკორუფციული ბიუროს გამოძიებლები დღეს 27-ვე აფთიაქში საგამოძიებო მოქმედებებს ერთდროულად ატარებდნენ. Გაჩხრიკეს და ნივთკეცებების სახით მედიკამენტები ამოიღეს. Თვერ გეთქვით, მე ჩავატარე საგამოძიებო მოქმედება ჩხრეკა დანარჩენს გეთქვით შესაბამისი სამსახური გააკეთებს განცხადებას. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აწარმოებს საგამოძიებო მოქმედებებს, ხელი არ შეგვიშალოთ ძალიან თოთ კომენტარები გაკეთება მოგვიანებით. Აფთიაქებში რომ ფსიქოტროპული მედიკამენტები უნებართოდ იყიდებოდა, ამას ფორმულასთან ადგილობრივებიც ადასტურებენ. Savarodot ucanonot gasemden tsamblebs psikhotropul medikamentebs da tken amis shesheb ra informatsia gap. Avitsi nandirat. Ragats egit informatsiebi ro dadis vitsi zogadats mandram. Dirikhodat an mkhvareblebi shemodien ambogen ai esi da esi aris ra ekha. 27 აფთიაქში ჩატარებული ჩხრეკის შემდეგ 34 პირი აფთიაქების მეპატრონეები და ფარმაცევტები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამ დრომდე იკითხებიან. Ოფიციალურად ბრალი მედიკამენტების უკანონო გაყიდვისთვის ჯერ არავისთვის აუღენებიათ. Რომელი აფთიაქია თქვენი უკეთრავად? ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვასთან დაკავშირებით. Რა მოიღეს თქვენი აფთიაქი? Ფსიქოტროპული მედიკამენტები უკაცრავად, ხალბატონო, რომ უკაცრავად. Aptiakebis adi tsexert gamokitvaze mgoni. Tkveni aptiakidan amoghebuli kho paras khalbatono. Vajrobashi gaderechaulebi. Antikorruptsiul samsakhurma chaatara reidi rogor tsvitsit aptiakebtan dakavshirebit chemozmeba. Me chemi datsis kvesh qop or pirovnebastan shevdiva. Danashaulobis prezumptsiidan gamodinare matsakhelebs dagvarebs ar davasakhelob da danarcheni gamosvis shemdeg metsodineba ra khteba. Გამოკითხების პარალელურად ყველა საეჭვო აფთიაქში საგადასახადო რევიზია დაიწყო. Ექსპერტები ამ დრომდე სწავლობენ ამ ობიექტების ფინანსურ დოკუმენტებს.